ნებისმიერ სეძლევა საშუალება ჩამოვიდეთ, დააბირჯავოთ, დალია დატოვო. ტოვებს აი ესე ნაგავს. ნუ პანძელკებიც არ კონტროლდება, ფაქტია. ეს არის გაჩერება. ნუ აქ ადგას ურნა, არ ვიცი ახლა იქით ვინ აყრის. მაგრამ ყველა მეორე ნებისმიერს, ვისაც უნდა ტუალეტში შესვლა და მოისაქმოს, შედიან მარტივად და ყველა ყრის აი აქ ნაგავს. ნებისმიერი გამლელი, ეს ის ნაგავია. ბიზნეს ობიექტების გარშემო რო ვიძახი, რომ ნაგავია და წღმერშია. აი ეს არის ბიზნეს ობიექტი, არ ვიცი რისი ბიზნეს ობიექტია, მაგრამ ფაქტია რომ აი ეს ნაგავია. რა ვიცი ახლა ევასებათ აი ეგ ჯდომა ჭამას ძმა და აი ეს გაყოლება სულ ნაგავია. აი ეს პერიმეტრი, ეს გაყოლება სულ მთლიანად არის ნაგავი. ხო, გზიდან ეს არ ჩანს. მე იქ დავდივარ და იქ ვიყურები, სადაც შესაბამისი სამსახურების თვალები ვერ ხედავს, ან ეპარებათ, რა ვიცი. მე თუ ხედავ, დავიჯერო. სხვა ვერ ხედავს. და ეს გაყოლება ესე ბუჩქებში ბევრი ყრია რა, ანუ მსგავსად რა არის ეგ სიტუაცია. ციდან ესენი არ ცვივან. ფაქტია, ადგილობრივები ვინც არიან, ვინც მუშაობენ, ვინც იყენებენ ამ ტერიტორიას, ზუსტად ის კატეგორია აბინძურებს. ხელს ესე პირდაპირ ვერავის ვერ დაადებთ, ან საათ გაჩერებასთან..